მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. აი ესეთი მშვენიერი ულამაზესი ტარო. ასე თემაზე ტაროს გაშლა თქვენ სურვილებზე, რაც ძალიან გულით გსურთ. აი ეხლა ვნახოთ აბა როგორ ხედავთ თქვენ აი ამ სურვილში, როგორც ქალბატონებს, ასევე მამაკაცებს, როგორ ხედავთ? ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. პირველი ვარიანტი იქნება ქალბატონებისთვის, მეორე ვარიანტი იქნება მამაკაცებისთვის. ესე იგი, ჩვენ ვისაუბრებთ და ტარო გაიშლება საჯაროდ, ტაროს გაშლა თქვენ სურვილებზე, თქვენ აი გულით რასაც ინატრებდით ეხლა, რაც ძალიან გულით გსურთ. რა არის ეს? Პირველი ვარიანტი ქალბატონებისთვის, მეორე ვარიანტი მამაკაცებისთვის. პირველი ვარიანტი ქალბატონებისთვის, რასაც ეხლა თქვენ გულით ისურვებდით. მოდით ვნახოთ ზოგადად როგორ ხედავთ თქვენ სალვადორ დალის ტარო. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. მე არ ვიცი ახლა რამდენად რეზონირდება ეს თქვენთან მიმართებაში, რამდენად ეს არის საჯარო გაშლა. მე გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ აი ყველაზე რეზონირდება. თქვენ ძალიან ბევრნი ხართ. ძალიან. ეს ხო პერსონალური გაშლა არ არის, ხო? უნდა გავიწყდებათ. ამიტომ თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია, ვის სიტუაციას მიესადაგება, აი ვისაც გეცნობათ აი ეს ინფორმაცია, რასაც გეტყვით. უბრალოდ ტარო რასაც გეტყვით. ხო, ესე იგი, ტაროს გაშლა თქვენ სურვილებზე, რაც ეხლა გულით გსურთ. აბა ნახოთ, ქალბატონებისთვის. ამოვიდა შეყვარებული ქალბატონი. ამას შეხედეთ. თასების დედოფალი. ესე იგი მივედი იმ დასკვნამდე, რომ და ვიტყოდი თამამად, რომ ადამიანებს აინტერესებთ მხოლოდ სიყვარული. თუ სიყვარული არ აქვთ, არაფერი არ აქვთ. სიყვარულის გარეშე ადამიანი ძალიან ცუდად გრძნობს თავს, როგორც ქალბატონები, ასევე მამაკაცები. ეს არ არის არ დასაცინი, არც გასაკიცხი. ეს არის ბუნებრივი მოვლენა, ეს არის ბუნებრივი ამბავი. გაიხსენეთ ქართული კინოფილმიდან ის მომენტი, მურდალო რას ამბობს? მურდალო, რომელიც ყაჩაღია, ხო? ყაჩაღი, რომელმაც თავისი ცხოვრება ციხეში გაატარა და რას ეუბნება ინგას? ერთი ნატრა მქონდაო, ეს ერთს ნატრობდიო, რომ უსიყვარულოდ არ მომკვდარიყავიო. და ეხლა უკვე მე ბედნიერი ვარ, რომ სიყვარული მეწვიაო. მართლაც შემოკარგებო, რაც არ უნდა ბოლო მოღებული იყოს ადამიანი, მისთვის სიყვარული არის როგორც ნათელი, გამონათება ცხოვრებაში. ეს ისეთი გრძნობაა. ეხლა ვნახოთ ჩვენ, აქ თქვენ ჩანხართ ქალბატონო შეყვარებული, მაგრამ სევდიანი. როგორც ჩანს, ეს არ არის ორმხრივი სიყვარული. თქვენ გაქვთ რაღაცა კითხვის ნიშნები თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, რა იქნება, როგორ იქნება, ფიქრობს თუ არა თქვენზე, დაბრუნდება თუ არა თქვენთან, როგორ მოიქცევა მისი გულწრფელობა თქვენს მიმართ. ხედავთ, რამდენი შეკითხვები გააქვთ მის მიმართ? ვნახოთ აბა, შევეკითხოთ, რას ფიქრობს ეს ადამიანი თქვენს მიმართ. ვნახოთ, რას ფიქრობს თქვენს მიმართ ეს ადამიანი. ხომ არ ჯობს რომ დაეხსნათ საერთოდ? იმიტომ რომ, ნახეთ ახლა გეტყვით ერთ რაღაცას, იმიტომ რომ თქვენ რომ გიყვართ, ნუ ითხოვთ მისგანაც იგივეს. თქვენ გიყვართ, იმას არ აქვს ისეთი სიყვარული თქვენს მიმართ, რა უნდა ქნას? გარდა ამისა, თქვენ მას აჩვენეთ თქვენი სიყვარული, აი თლიანად დაიცალეთ, ასე ვთქვათ, თლიანად. აი აქ უკვე წააგეთ თქვენ. თქვენს პარტნიორს არასოდეს არ უნდა აჩვენოთ ბოლომდე თქვენი გრძნობები, თუ არ გინდათ რომ წაკითხული წიგნივით დაგხუროთ და გადაგდოთ გვერდით. ეს როგორც ქალების მისამართით, ასევე მამაკაცებზედაც მოქმედებს ეს. როცა ადამიანი ამჟღავნებს ძალიანად ამ თავის გრძნობს, ის უკვე მისი გრძნობები აი უფასიურდება, ძალიან ფას კარგავს გესმით პარტნიორის თვალში. ამიტომ ყოველთვის საინტერესო უნდა გახდეთ, ყოველთვის, როგორც წაუკითხავი წიგნი, აი ისე. ამ შემთხვევაში თქვენ, როგორც ეტყობა, ბოლომდე გამოამჟღავნეთ თქვენი გრძნობები, ბოლომდე,
დაგრჩათ რამე, დაიტოვეთ რამე. Რა სითხოვთ მისგან? Ყველაფერი, ყველაფერი, აი ყველაფერი წაიკითხა თქვენი ამ პიროვნებამ. Ვნახოთ აბა, მისი ადგილი თქვენ ცხოვრებაში. Მისი ადგილი თქვენ ცხოვრებაში. Ის გაბედნიერებთ თქვენ, ამას შეხედეთ. Სამიანის თასები. Ის გაბედნიერებთ თქვენ. Მისი ყურება, მისი ცქერა, მასთან ურთიერთობა, მასთან საუბარი, აი არ ვიცი, ფანატიკურად ხართ შეყარებული მასზე. Ის არის ყველაფერი თქვენთვის. Სამყაროს არ უყვარს გადაჭარბებული, არაფერში, არც დიდი სიყვარული, არც აი გადამეტებული არაფერი არ ყოს, ზომიერება კი. ზომიერება. Აბა ვნახოთ. Მასთან ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Მასთან ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Რატომ ამოდის ეს ადამიანი ასე? Ხომ ხედავთ? Რაც უფრო გაუფასიურდა თქვენი გრძნობები მის თვალში, მით უფრო მაღლა დაიჭირა ცხვირი. Მით უფრო ამპარტავანი გახდა და მით უფრო დიდი წარმოდგენა აქვს თავის თავზე ამ ადამიანს. Ეხლა მითხარით თქვენ, ვინ არის მიზეზი, რომ ეს ურთიერთობა ფუჭდება? Ვინ არის მიზეზი, რა თქმა უნდა თქვენ? Აბა ვნახოთ ერთი, რა შეიძლება ეშველოს ამ ურთიერთობას. Რა შეიძლება? Მე აქ შეიძლება ასე შევეკითხო. ეჭვიანობა, რომ აეჭვიანოთ აი მაგათად ეს ადამიანი. Აბა ვნახოთ, დაუშვათ თქვენ აეჭვიანეთ ეს ადამიანი. Რა შედეგს გამოიღებს? აეჭვიანეთ ეს ადამიანი, ხო? სხვათა შორის, ღმერთი თქვენს მხარეს არის, სამყარო თქვენს მხარეს არის და გიწყობთ ხელს ამ ურთიერთობაში. ეჭვიანობის შემთხვევაში მისი ნაბიჯები, აბა ვნახოთ. ეჭვიანობის შემთხვევაში თქვენ წარმოიდგინეთ ეჭვიანობის შემთხვევაში რადიკალურად შეიცვლება ამ ადამიანის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. რადიკალურად. ასე რომ ჩემოკარგებო, ქალბატონებო, ვისაც გენიშნათ რაღაცა, რაც გითხარით ახლა ამ თქვენს ურთიერთობასთან დაკავშირებით. კარგად გამოიპრანჯეთ, კარგად წაიშვით კოსმეტიკა, ზომიერად რა თქმა უნდა, გალამაზდით, მოიწესრიგეთ თავი, ისე როგორც არასდროს და თამამად იარეთ ქუჩაში, გაღიმებულმა. და გაუკვირდეს აი ამ ამპარტავან ადამიანს, რომელსაც ძალიან დიდი წარმოდგენა აქვს თავის თავზე. Da, ის დარწმუნებულია თავის თავში, რომ ძალიან ბევრი ქალი არის შეყვარებული მასზე და ნუ ამითი არის განებივრებული, იცით? Მაგრამ თქვენ რომ არ დაურეკავთ, არ დაუმესიჯებთ და გარდა ამისა კარგ ფორმაშიც დაგინახავთ, ეტყვის საკუთარ თავს, რომ ოჰო, მე ამას ავყვარები ვარ. Და ნახე ერთი უკვე სხვისკენ იყურება, იპრანჭება და სხვას ეძებს. Და იფიქროს, უკვე დაიწყება ეჭვიანობის მომენტები და თქვენ ნახავთ, როგორ შეიცვლება ეს პიროვნება თქვენს მიმართ. გააკეთეთ ეს. ჩაატარეთ ეს ტესტი, არ გაინტერესებთ, რა შედეგს გამოიღებთ. Აბა ვნახოთ, რა შედეგს გამოიღებს აი ეს ტესტი თქვენს შეყვარებულზე. აი ნახეთ, აღდგება ურთიერთობა. აღდგება ურთიერთობა და ეს იქნება, მაგრამ უნდა გახსოვდეთ, რომ თქვენ უნდა დაიჭიროთ აი ეს ამ დონეზე თქვენი თავი, რომ ყოველთვის უნდა ცოტ-ცოტა აეჭვიანოთ. Და აღარ დაუბრუნდეთ იმ თქვენს ძველ მიდგომას, რომელიც ჰქონდათ ადრე, რომ აი მთლიანად რო იხარჯებოდით. ყოველთვის ცოტ-ცოტა აეჭვიანეთ. აი ნახეთ, თქვენი ურთიერთობა გაგრძელდება და ეს დაემსგავსება რას იცით, როგორც აი ძალიან საინტერესო გახდება. Თქვენ აი ამ დაპაუზებით გაიცნობთ მას უკეთ და ის გაგიცნობთ თქვენ უკეთ. Ასე რომ ეს დაპაუზება ერთგვარი მკურნალი შეიძლება იყოს ამ თქვენი ურთიერთობის გამოკეთებისთვის, გამოსწორებისთვის. აქ ჩანს უფრო ეს ურთიერთობა, ნახე, ფრთები ესხმება თითქოს, აი რაღაც უფრო მეტი ენერგია ეძლევა ამ ურთიერთობას, მეტი მუხტი. ხომ გესმით? მუხტი თუ ჩაქრება ქალსა და მამაკაც შორის უკვე დასრულდება კიდევაც ეს ურთიერთობა, რაღაზია საუბარი.
Modi ca bas shevekitkhot erti. Shevekitkhot. Ramdenat gaqt perspektiva am adamianis shenarchunebis. Shevekitkhot. Ramdenat gaqt perspektiva am adamianis shenarchunebis perspektiva. Tken ekhla zalyan bevs dardot, zalyan dardshi khart. Magram taros kartis archeva asetia. Jobs am dardidan gamokhvidet da tken chankhart ak rogorts kvertkhebis dedopali. Romelits aris mistiuri kalbatoni, romelits ari brzeni kalbatoni. Da imedia rom gaiziarebt am chems archevebs da dardis natslat tken imushavebt am pirovnebis manipulatsiaze. Tken unda moaghdinot misi manipulireba. Ranairat es uke agixsenet. Ai ჭვიანეთ მორჩა მეტი არაფერი ეს არის ერთადერთი წამალი რომ თქვენი ურთიერთობა აღდგეს რომ მუხტი გაჩნდეს თქვენ შორის უკაცრავად მობილურმა და ამირეკა და ესე იგი ქალბატონო თქვენ ჩანხართ აქ როგორც კვერთხების დედოფალი და თქვენ შეგიძლიათ თქვენი სიებრძნით თქვენი ქალური დიპლომატიით დაიბრუნოთ თქვენი პარტნიორი მაგისით კმამინდოდა აი ასე გაითვალისწინეთ ჩემი რჩევები და ტაროს რჩევებიც. Რა შეიძლება მამაკაცებს? Მეორე ვარიანტი მამაკაცებისთვის. Მეორე ვარიანტი მამაკაცებისთვის. Ვნახოთ ტაროს გაშლა. Რაც ძალიან გულით გსურთ, რა არის ეს? Მამაკაცებისთვის მეორე ვარიანტი, აბა ვნახოთ. Ехла ამ ეტაპზე. Ამოვიდა სურვილი რაღაც უფრო მატერიალური, ამას შეხედეთ, ფინანსები. Ტუზის მონეტები. Მაგრამ აი კარგად ამოვიდა რა, არის პერსპექტივა რომ აი ეს თქვენი სურვილი აისრულოთ. Აბა ვნახოთ პერსპექტივა ახლო მომავალში, ფინანსური. Ნახოთ. Ო, ფინანსურ პერსპექტივასთან ერთად გამოჩნდა თქვენი სურვილიც. საწინააღმდეგოს ქესის მიმართ. Ai nachet, kvertkhebis paji amovida. Kvertkhebis paji, romelsats surs sigvaruli, romantiuli urtiertoba da ase da ase shemdeg. Aba vnakhot erti misi chapikrebuli kalbatoni, tu ratkma unda mas qavs am etapse. Rogor khedavs taro am mamakats. Ai nachet amovida kalbatonits. Când spălți în vireb, dar os arganeps, dar os alțari, iar goraieț, oehles. Ai amovida mis gverdit, eseti kalbatoni, gvertrebis orientan ertat. Kalbatoni romilic, romilcac aks perspektiva, rom cingadat gaz nabijebidat iniaros, magram, tkvenken i ureba. Ezegi, tkven schovreba, și aris kalbatoni ugue, romilcedas kven gepikrebat. Nahet, es kalbatoni romilic ugani ureba, tkvenken. Ai ese. Aba vnachot perspektiva, tkveni shekhvedris, tkveni urtiertobis, vnachot aba perspektiva. Tkveni shekhvedris perspektiva aris. Ki batono. Ai nachet. Tkven qvelapers aketebt, ro mokhtes tkveni shekhvedra da tkveni urtiertobis gagzeleba. Khtis parveloba gaqt, khtis shetsevna gaqt amastan dakavshirebit. Taus verbs not kargat. Amas am sagitsan dakavshirebit genervieulebat. Ai rogorc aseti genervieulebat. Kho, energias gartmevt. Energias gartmevt. Am kalbatonze pikri nakhet, ai. Gartmevt energias khedavt. Siluets khedavt, khali siluets, mamagatsebo khedavt siluets. Ai rogorc ai rogor gitkhrat, otsnebashi qalt ai es khali. Თქვენ ხართ ცალკე. Დიდი ენერგია იხარჯება თქვენგან. Ეხლა ენერგია საიდან ვასკვნი ეხლა რომ ენერგია იხარჯება? ხმლები. ხმლები ეს არის ემოციები, გრძნობები, ფიქრები. Აი რაღაც ესეთი თქვენ დამოკიდებულება გაქვთ ამ ქალის მიმართ. ქალი ოცნებაში და აი ამ ფიქრებთან დაკავშირებით თქვენი ენერგიების გახარჯვა ხდება. Apa vnachot erti პერსპექტივაში, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? Ესე იგი, როგორც ეტყობა თქვენი დიდი სურვილი არის ფინანსები, ფინანსური კეთილდღეობა და ქალი. Ну ძალიან ლოგიკური სურვილია მამაკაცისთვის.
Mama cati or ragatas veruzleps. Upulobas da ukalobas. Ai zori ragatari, zaliam zimiga de satani mistuis. Abam nahoterti, șahodris perspectiva. Misi șahodris perspectiva, am calbatuntan. Perspectiva, perspectiva, aris perspectiva, magram, ai ramdenat. Ramdenat ikneba da, ramdenat ikneba is intimitul, sareceli, tu ragaț, ai romantiul, urtiertoba, ramdenat ikneba, ak ar chans. Abam nahot shevhedot erti. Am urtiertobas ushlis khels, ahalgazrda, tkvenze upro ahalgazrda biji. Sheleba am tkvens kalbatons, avdes, vigaț arbici. Შეიძლება მოიაზრებოდეს მის ცხოვრებაში სხვა პარტნიორი, რომელიც ხელს უშლის თქვენს ურთიერთობას, თქვენს დაკავშირებას. Აი რაღაც ესეთი ინფორმაცია მოდის. ამოვიდა ვიღაც, ვიღაც მამრობითი სქესის წარმომადგენელი, რომელიც უშლის აშკარად ხელს თქვენს შეხვედრას, თქვენს დაახლოვებას. Აი რაღაც ესე. Vnahot tkveni survili, rugur khedavt tkven am survilshi. Tkven am survilshi rugur khedavt. Tkven gamshvidebt finansuri ketiltkheoba. Ragatsnairat es problema mayits mogekhsnebat. Finansebi. Rugur khtis madli ise chans, nakhet. Aba vnahot da mtavari survili, khali survili. Aba vnahot amastan dakavshirebit. Kali sorgutan dakavshirebit, aba ra gkna chemo kargo, rogor gagiketot guli, gachvenut tu ara. Ar gachvenebt, ar minda, ar gachvenebt. Mamakatsebi chota shariyanebi khart da, me tkveni saqvedurebis tavi ar maqs. Qela mikhedos tavis pirat sagitkhebs. Chemo kargebo, ai aseti iqo, chveni dghevandeli gashla, taros gashla da visaubret tkven survilebze, rats zalyan gulit ksurt, ai ekhla, amjerat. Gavshalet rogort kalbatonebisvis, aseve mamakatsebisvis. Pirveli varianti iqo kalbatonebisvis, meori varianti iqo mamakatsebisvis. Moglet, da laiket video kvemot, da atskapet moçonebaze, titeuli tkveni laiki umnishnelovanesia, tkventvis, tarostvis, chemtvis da tarosarkhis tsarmateba ganvitarebisvis. Rats shekhveba personalura taros kartis gashlis surveltatvis, shegakhsenebt chems telefonis nomers 599577343, vimeoreb 599 5 7 7 3 4 3 დამირეგეთ, დამიმეზიჯეთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. თქვენ დასვათ შეკითხვას ტაროსთან და მიიღებთ უშუალოდ თქვენ პასუხებს აი იმ შეკითხვებზე, რასაც დავთქვათ ტაროს. ესე მუშაობს ტარო ჩვენთან მიმართებაში, ყოველდღიურ ცხოვრებაში. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლია დამირეგოთ, დამიკავშირდეთ. Da online-ში მოხდება პერსონალურ ტაროს გაშლა. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ ჩემო კარგებო. მომავალ შეხვედრამდე.